რომელიც მოგვდება სამიკითხო. ქედი სმერცხალი. კადი იყო მაშინზე. მომსიტყვია. ვიზი აბაშენა. ცოტა რომ წაკითხი როგორ გიყოლო დედიკვა ჯაინა. აბრა ასეთი პატარა გოგორა უნდა გაგუთი ვაშლისკე. ა. თამო შენი პოეზია და რა. აჰა. იყოლა ვაშლისკე, აბა მოუსმენო დია სერტიფიკატი. აბა გისმენ. ცოტა ხმამაღლა. ცოტა ხმამაღლა, კარგად გაგიგოთ. ძალიან კარგი. შეგვა შეგიძლია გარკვეული სიტყვები მიყოლო, რომელიც სიტყვებია ერთმანეთთან გარკვეული. საცხალი და წყალი კიდე ზაფხული კაცი ზაფხულა რა არის ამათ ნახე ზაფხულთან არის რა გარკვეული ბოლოები ბავშვები ზაფხული ხე ბავშვები არის რა მასთან გარკვეული ბავშვები ბავშვები ხო რაღაც კლას ენერგიები არ არის მაინც ერთად ხდება. აბა ეს ამ კითხე ეს ძახის წინადადება საკარადო ოვაცი.